საუკუნეებით ხრიდნენ შენს ფესვებს, წამლავდნენ, ჩანერგეს შიში საკუთარი თავისადმი სიყვარულისადმი. არადა ეს პირველი ნაბიჯია სიყვარულისკენ და პირველი გამოცდილება ადამიანი, რომელსაც უყვარს თავისი თავი, პატივსცემს თავის თავს, მას უყვარს სხვებიც და პატივსცემს სხვებს, იმიტომ რომ იცის, სხვებიც ზუსტად ისეთები არიან, როგორიც თვითონ. ის იაზრებს, რომ არავინ არ განსხვავდება ერთმანეთისგან, რაც შეეხება საფუძველს, ჩვენ ერთნი ვართ, ჩვენ ვეფუძნებით ერთი და იგივე კანონს. დეტალებში შეიძლება განსხვავდებოდეთ ერთმანეთისგან, რასაც მოაქვს მრავალფეროვნება, თუმცა საფუძველი ყველასი ერთი ბუნებიდანაა. ადამიანი, რომელსაც უყვარს თავისი თავი, ისე ტკბება სიყვარულით, რომ სიყვარულით ივსება და ეს სავსება აღწევს სხვებამდე. შენ თუ ცხოვრობ სიყვარულით, შენ იწყებ მის გაზიარებას. შენ გიყვარს სხვა ადამიანები, გიყვარს ცხოველები, ფრინველები, ხეები, ქვები. შენ შეგიძლია შეავსო შენი სიყვარულით მთელი სამყარო. სიყვარულით გამსჭვალული ერთი ადამიანით საკმარისია, რომ მთელი სამყარო სიყვარულით შეივსოს. ისევე როგორც ერთი პაწეწუნა კენჭით საკმარისია იმისთვის, რომ მთელი ტბა შეივსოს წრეებით, როცა წყალში ვისვრით ქვას და მისიბლივ წრეები რომ იკვრება. გიყვარდეს შენი თავი, იპოვეთ მატრიცაში, ვინც ამას გეუბნებათ. ვერც მღვდელი, ვერც პოლიტიკოსი ამას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ეს დაანგრევს მათ სისტემას, მათ ექსპლუატაციურ სისტემას და თუ ადამიანს არ უყვარს თავისი თავი, მისი სული, მისი სამშვინელი, ყოველ დღე ხდება მისი სული უფრო და უფრო სუსტი, მისი სხეული შეიძლება იზრდებოდეს, თუმცა შინაგანი ზრდა არ იქნება, იმიტომ რომ მას არ აქვს არანაირი შინაგანი კვება. ის არჩევა სხეული სულის გარეშე. ან პოტენციურად გახდეს სული. სული რჩება თესლად და დარჩება თესლად, სანამ არ იპოვის სწორ ნიადაგს სიყვარულისთვის. არ იპოვი მას მანამ, სანამ ამ შტერულ იდეას უსმენ, არ გიყვარდეს საკუთარი თავი. მეც გეუბნები, გიყვარდეს საკუთარი თავი. ეს ისეთი სინათლეა, ფაქტიურად არ შეიძლება ამ სინათლეში ეგოს სიბნელე არსებობდეს. შენი სინათლე მიმართე ჯერ შენსკენ, გახდი ჯერ სინათლე შენი თავისთვის და ამ შუქმა გაანათო შენი შინაგანი სიბნელე და ეს სიყვარულმა შექმნა შენში დიადი ენერგია, სულიერი ძალა, როგორც კი შენი სული ხდება ძლიერი, შენ გაიგებ, რომ შენ არ კვდები, შენ უკვდავი ხარ და მარადიული. სიყვარული გაძლევს მარადიულობას, ნათელღებას. სიყვარული ეს ერთადერთი გამოცდილებაა, ვისაც გაჰყავხარ დროის ფარგლებს გარეთ. ამიტომ არის, რომ შეყვარებულებს არ ეშინიათ სიკვდილის. სიყვარული უნდა დაიწყო პირველი ნაბიჯით და ეს პირველი ნაბიჯი არის გიყვარდეს შენი თავი. ნუ განიკითხავ შენს თავს. არ ხარ საკმარისი, არ ხარ ღირსეული, არ ხარ ლამაზი, არ ხარ საჭირო. ეს მომწამლელი იდეები, რითაც გვწამლავდნენ და ამ შხამს ვიწოვდით დედის სრცესთან ერთად, კაცობრიობა ცხოვრობდა ბნელი ღრუბლების ქვეშ, რომელსაც ქვია განკითხვა. შენ თუ განიკითხავ შენს თავს, როგორ შეიძლება რომ გავიზარდოთ, როგორ შეიძლება რომ საერთოდ გახდე მომწიფებული. შენ თუ განიკითხავ შენს თავს, როგორ შეიძლება რომ პატივისცე შენს არსებობას, შენ თუ პატივს არ სცემ შენ არსებობას, შენ ვერავის არსებობას ვერ სცემ პატივს, ეს შეუძლებელია. შენ შეგიძლია გახდე მთელის ნაწილი, მაშინ როცა სიღრმისეულად პატივს სცემ შენში დავანებულ ღმერთს. ღმერთი შენი სტუმარია. საკუთარი თავის სიყვარულში შენ ამას გაიგებ. ღმერთმა აგირჩია შენ თავის მეგზურად, აგირჩია რა თავის მეგზურად, მან უკვე გცა პატივი, გამოავლინა სიყვარული, მან არ შეგქმნა შენ შემთხვევით, მან შეგქმნა გარკვეული დანიშნულებით, გარკვეული პოტენციალით, გარკვეული დიდებით, რომელსაც შენ უნდა მიაღწიო.
კი ღმერთმა შექმნა ადამიანი თავის მსგავსად. ადამიანს განსაზღვრული აქვს გახდეს ღმერთი. სანამ ადამიანი არ გახდება ღმერთი, მისთვის არაფერი არ არის დამაკმაყოფილებელი. როგორ უნდა გახდე ღმერთი? როცა ყველა გეუბნება, რომ ცოდვილი ხარ, რომ დაგმობილი ხარ იმისთვის, რომ მოხვდე ჯოჯოხეთში და მათ მოახერხეს, რომ გეშინოდეს საკუთარი თავის. სიყვარული, ეს საკუთარი თავის სიყვარულის, ეს მათი ხაფანგია, რომ მოაშთონ ფესვები სიყვარულის, სადაც სიყვარული არის თვალმაქცური, სინთეთიკური. იყვარდეს სამშობლო, კაცობრიობა, ცხოვრება, სიცოცხლე, არსებობა, ღმერთი. ასე ამბობენ. დიდი სიტყვებია, თუმცა სრულიად უაზრო. შენ ყოველთვის გვხვდება ადამიანური არსებები. ცხოვრების მანძილზე. მაშინ როცა განიკითხავ იმ პირველ არსებას, რომელსაც ხვდები, ანუ შენს თავს, შენ არ სემპატიებს შენს თავს და არ გიყვარს შენი თავი, შენი ცხოვრება იხარჯება ფუჭად სხვების განკითხვაში. ამიტომ არის, რომ ადამიანები ასე კარგად ნახულობენ ნაკლოვანებებს. ისინი პოულობენ ნაკლოვანებებს თავის თავში და შესაბამისად ისინი პოულობენ ნაკლოვანებებს სხვებში. ფაქტიურად ისინი ეძებენ და პოულობენ და ამრავლებენ. ამის გაკეთება გიწევს, რომ რაღაცნაირად შეინარჩუნოს სახე. მხოლოდ გამოღვიძებული ადამიანი გეტყვის, გიყვარდეს შენი თავი. ეს შეიძლება გახდეს საფუძველი რადიკალური ტრანსფორმაციის და ნუ შეგეშინდება საკუთარი თავის სიყვარულის, გიყვარდეს ტოტალურად და შენ იქნები გაოცებული იმ დღეს, როცა შენ მოიშორებ ყველა თვით განკითხვას, ყველანაირ უპატივცემლობას საკუთარი თავისადმი, იმ დღეს, როცა შენ მოიშორებ იდეას პირველყოფილი ცოდვისას, იმ დღეს, როცა ჩათვლი რომ ღირსი ხარ და საყვარელი არსება ხარ, იქნება დღე უმაღლესი დალოცვის და ამ დღიდან შენ ადამიანებს დაინახავ მათი სინათლით და სიბნელით, ოღონდ არ იქნება განკითხვა მათი სიბნელისთვის, არამედ სინათლის ყურება და ამ სინათლის გაზრდა და თანაგრძნობა, ბუნებრივი დინება. ადამიანს, რომელსაც უყვარს თავისი თავი, მარტივად შეუძლება გახდეს მედიტაციური, ანუ დინებაში გავიდეს. მედიტაცია ეს არის იყო საკუთარი თავი. თუ შენ არ გიყვარს შენი თავი და ის არის, რასაც გასწავლიდნენ ზედმიწევნით და ამას ზედმიწევნით მიჰყვები ამ სწავლებას, როგორ შეიძლება იყო საკუთარი თავი. მედიტაცია სხვა არაფერია თუ არა სიამოვნება საკუთარი ლამაზი და მშვენიერი მარტოობით, დღესასწაული. ამაშია მედიტაციის არსი, სხვა არ არის საჭირო. ადამიანი თვითკმარია. ადამიანი ცურავს საკუთარ დიდებაში, ცურავს საკუთარ სინათლეში. ადამიანს უბრალოდ უხარია, იმიტომ რომ ის ცოცხალია, იმიტომ რომ ის არის ყველაზე დიდი საოცრება სამყაროში. საოცრება ის რომ ხარ, საოცრებაა ყოფნა და მედიტაცია არის კარი ამ საოცრების გასაღები. მხოლოდ იმ ადამიანს შეუძლია მედიტირება, ვისაც უყვარს თავისი თავი. სხვა შემთხვევაში შენ გაურბიხარ შენს თავს. ვის მოუნდება იმ ბნელ ჯოჯოხეთში ჩასვლა, როგორცაც შენ თვლი საკუთარ თავს. ყოველთვის გარბი ხარ, ამიტომ ეძებ ადამიანებს. ეძებ ადამიანების კომპანიას. არ შეგიძლია დარჩე საკუთარ თავთან და გინდა იყოს სხვებთან, ნებისმიერთან, თანახმახარ იყო ნებისმიერთან, ოღონდ ნუ დარჩები საკუთარ თავთან. 3 საათი გაჩერდები კინოში, წაიკითხავ რაღაც ბანალურ რომანს, გაზეთს, უყურებ რაღაც ვიდეო როლიკებს, ითამაშებ
კარts, დომინოს, რა ვიცი, 1000 რაღაცას. ოღონდ როგორმე მოკლა დრო და არ დარჩე საკუთარ თავთან მარტო, თითქოს ბევრი დრო გაქვს. და ეს ერთ-ერთი ძირეული პრობლემაა, რომელიც წარმოიქმნება არასწორი აღზრდით. შენ გაურბიხარ საკუთარ თავს. ადამიანები საათობით ზიან ტელევიზორთან და ეს ავადმყოფობა მთელ მსოფლიოშია. თუმცა ასე იყოს სულ, შეიძლება არ იყოს ტელევიზორი და არის სხვა ნივთები. პრობლემა რჩება იგივე. ადამიანი თავს გრძნობს ისე მახინჯად, რომ გაურბის საკუთარ თავს. ყველა ადამიანი იბადება ლამაზი და იმ წუთშივე ვამახინჯებთ მის ლამაზეს, ყველა გზით ვასახიჩრებთ. გამოყვავს მდგომარეობიდან და საბოლოოდ საკუთარი თავისადმი გრძნობს, ისეთ სიზღს, რომ თანახმა იქნება იყოს ნებისმიერთან ოღონდ გაექცეს თავის თავს. ეს არის ღრმად ტრამვირებული ადამიანები. გიყვარდეს საკუთარი თავი და ამას შეუძლია სამყაროს ტრანსფორმირება. ამას შეუძლია დაანგრიოს მთელი დამახინჯებული წარსული. ამას შეუძლია წარმოშვას ახალი ერა. ამას შეუძლია სათავე დაუდოს ახალკაცობრიობას. ამიტომ ასე თაჟინებით ვსაუბრობ სიყვარულზე, რომელიც იწყება საკუთარი თავის სიყვარულით.